მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გავაკეთებთ პერსონაჟის იარაღის კონტროლს კლავიატურიდან. პირველ რიგში შევიდეთ ჩვენ ინფუტ მენეჯერში, რომელშიც შეგვიძლია დავარეგისტრიროთ ჩვენი ვირტუალური ხილაკი და შემდეგ მას კოდიდან მიწვდეთ. ამისათვის შემოვიღოთ ერთი ვირტუალური ხილაკი, იყოს დამიზნება. არსებულ K-ებში მოდით დავამატოთ ერთი K. თუ ჩვენ მასივის ზომას გავზრდით, ამ შემთხვევაში რაც მოცემული გვაქვს, K-ების ბოლო ელემენტს დააკოპირებს. რაც არის, ანუ აი მოძრაობას, მოძრაობის K-ს, რომელსაც ვიყენებთ ჩვენ ჰორიზონტალური მოძრაობისთვის დააკოპირებს. მოდით ჩავასწოროთ ეს ბოლო დაკოპირებული მოძრაობა და მას დავარქვათ A, ასე ვთქვით. A-ის ნეგატიური ბათენი არ გჭირდება, ხოლო პოზიტიური ბათენი, ან რაღაც ღილაკის დაჭერას რომ ზემოთ დაუმიზნოს, მოდი ეს იყოს ისრის ზედა, ანუ კლავიატურის ზედა ისარი, რომელსაც ჰქვია up. ალტერნატიული ნეგატიური ღილაკიც აქ გჭირდება და მოდით ალტერნატიული პოზიტიური ღილაკი იყოს w, keyboard-ის w. ასევე მოძრაობაზე მოდით ალტერნატიული პოზიტიური ღილაკი იყოს d და ალტერნატიული ნეგატიური ღილაკი იყოს, ანუ ჩვენ ვივლით როგორც ისრებით, ასევე WAS, W ვკურცხოთ A და D. ესე იგი ჩვენ ინფუტ მენეჯერში გვაქვს aim. ინფუტ მენეჯერში გვაქვს aim K და მას უკვე შეგვიძლია კოდიდან მივწვდეთ. ესე იგი როგორ ვიქცევით ახლა? პირველ რიგში უნდა შევქნათ იარაღის სკრიპტი. იარაღის სკრიპტი უზრუნველყოფს აი ამ იარაღის მოტრიალებას და ტყვიების შექმნას და სროლას. შევდივართ სკრიპტს ფოლდერში და ქვნით რაღაც სკრიპტს, სახელად ვიაპოვოთ. დგებით პლეიერის weapon ობიექტზე და მას ვადებთ აი ამ სკრიპტს. ვიაპოვოთ. ვინახავთ prefab-ის ცვლილებებს. ახლა იდეა როგორი არის? ინფუტი ჩვენ როგორც ვთქვით, ნებისმიერ კოდში შეგვიძლია, ნებისმიერ ფაილში შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგრამ უფრო გასაგები რომ გახდეს ყველაფერი, ინფუტი იქნება ერთ გლობალურ player actions script-ში, ანუ ინფუტი ყოველთვის აი ამ ფაილში იქნება და ინფუტი შემდეგ გადაწყვეტათ რომელი ინფუტის შემდეგ გადაწყვეტავთ როგორ ვიმოქმედოთ. მოდით დავწეროთ ერთი ფუნქცია private weapon rotate. weapon rotate ინფუტი დავარქვათ. და weapon rotate ინფუტში ჩვენ გვაქვს ასეთი შემოწმება დასაწერი. to input წერტილი get button down. get button turn downs როგორც ვთქვით, გადაეცემა K, შესაბამის K, რომელიც input manager-ში არის გაწერილი ნებისმიერი, და შემდეგ ეს ამ K-ით input manager-ში წავა ეს get button down და მოიღოს მნიშვნელობა. ამ შემთხვევაში ჩვენ get button downs გადავწევთ ჩვენს დარეგისტრირებულ K-ის aims და ეს ჩანაწერი ნიშნავს ასეთ რაღაცას: თუ ჩვენ ხელი გვიჭერია W-ზე ან ზედა ისარზე. თუ არა და ესე იგი ხელი აგვიშვია. აი ეს ფელსი აკეთებს ამას. ჯერჯერობით ტაში არაფერი წერია, მაგრამ პირობა ასეთია. if-ში შემოამაშინ, როცა ზედა W-ს ან ზედა ისარს გვიჭერია, ხოლო როცა ხელ საუშობ, თან არ გვიჭერია, შემოდის else-ში. მოდით გავაკეთოთ პერსონაჟსა და weapon script შორის მიმართება. ანუ პერსონაჟს დავანახოთ weapon script-ის ობიექტი. ამისათვის გამოვცხადოთ public weapon ტიპის weapon object-ი player actions-ში. გადავიდეთ player-ზე, მოვნიშნოთ parent player-ი და გამოგვიჭრა weapon object სარიალი, რა თქმა უნდა. ამისათვის ვივდივართ ისეთ ობიექტზე, რომელზეც weapon script-ი დევს, რადგან player-ის ეს რეფერენსი weapon ტიპის სულაც ელოდება. კიდევთ ხელს მიგვაკ და დებთ weapon object-ზე. ველი გაშავდა, რაც ნიშნავს, რომ დასასეივებელია ჩვენი prefab-ი. ესე იგი, კონკრეტული action-ი, რასაც ქვია weapon-ის ტრიალი,
უნდა გვეწეროს weapon object-ში, ხოლო player-მა იგი უნდა გამოიძახოს შესაბამის input-ზე. გადავიდეთ weapon object-ში. Script-ში. Weapon script-ს დავტოვოთ უცვლელად start update-ი. Და მოდით ასეთი public ფუნქცია გამოვაცხადოთ, რადგან ამ public ფუნქციას გამოვიძახებ სხვა script-დან. ანუ ხედვის ანუ იგი უნდა იყოს ესეთი ფუნქცია, რომელსაც სხვა script-ი დაინახავს. ანუ კონკრეტულად player public void rotate weapon. Და მას ერთი პარამეტრი გადავცეთ rotate flag. ეს რას ნიშნავს? ამ ფუნქციაში ჩვენ მოგვია პარამეტრი rotate flag. Rotate flag გარედან გამოვაყოლებთ, რა თქმა უნდა. Rotate flag თუ იქნება true, ესე იგი იარაღი ზემოთ არის აშვერილი. თუ false იქნება, იარაღი ქვემოთ არის. Მოდით ეს ლოგიკა განახორციელოთ და დავწეროთ კონკრეტული იარაღის კონკრეტული ქცევა, ანუ ამოტრიალებ. ესე იგი თუ rotate flag უდრის true, ჩვენ local rotations, weapon's local rotations, ანუ მივანიჭოთ 90 გრადუსი, ანუ ჩვენი weapon-ი აუწიოთ 90 გრადუსი და ესეც გვაწყობს, რადგან ზუსტად ვერტიკალურად დგება. ხოლო თუ false-ია, ესე იგი არაწეულა ან ხელი გაუშვით W-ს, იყოს 0 და დავაბრუნოთ თავის პოზიციაზე. Audit IS რაც თქვით, გავაკეთოთ ამ ფუნქციაში. Თუ rotate flag-ი უდრის true-ს, მაშინ transform transforms როგორც tag position-ი, ეს არის პოზიციის, ასევე არის rotation, რომელსაც ქვია local rotation. Local rotation-ის მივანიჭოთ quaternion წერტილი Euler. Quaternion Euler-ი, ანუ ნებისმიერი rotation-ი, rotation პარამეტრი, ეს არის quaternion ტიპის. Quaternion-ი არის 8 კუთხედი, ასე ვთქვათ. რომელსაც აქვს სხვადასხვა პარამეტრები და ძირითადად როტაცია წარმოდგება კვატერნიონ ცვლადით. მაგრამ კონკრეტული კვატერნიონის მობრუნება ნებისმიერ game object-ისთვის იწერება აი ეს Euler კუთხეები, ანუ x, y, z სქვია Euler კუთხეები. ჩვენ Euler-ში შეგვიძლია გადავცეთ პირდაპირ x, y და z. x, y ამ შემთხვევაში 0-ია, რადგან ჩვენ x-ის და y-ის მიმართ არ გვაინტერესებს დატრიალება, არამედ მხოლოდ z-ის მიმართ, რომ z გვაძლევს მხოლოდ სასურველი შედეგს. z-ში ჩაუწეროთ 90 გრადუსი. თუ არადა ასო local rotations მივანიჭოთ quaternion Euler ნულები. ანუ z-იც დავაბრუნოთ 0 პოზიციაზე. მოდით დავაბრუნოთ player action-ში. ესე იგი. ეს არის ადგილი weapon rotate-ი, სადაც ჩვენ კონკრეტულად იარაღის ამოტრიალების ფუნქციას გამოვიძახებთ. ვიქცევთ როგორ weapon object-ს, თუ ესე იგი გვიწერია W-ზე ან Z-ზე, ვიძახებთ weapon object rotate weapon true. True-ს შემთხვევაში ვიცით, რომ weapon-ი შეასრულებს IAM-ს, ანუ ამოტრიალებს 90 გრადუსით. ხოლო თუ ხელი აუშვით ან არ გვაქვს დაჭერილი, მოდივართ იგივეს ვაკეთებთ ოღონდ false-ით. ანუ weapon-ი იგივეს გამოიცხრებს, მაგრამ false პარამეტრი და შეასრულებს else. იარაღს დააბრუნებს თავის ძველებურ როტაციაზე, ასე ვთქვით. მოდით შევამოწმოთ რა დავწერთ. ამ შოუს ამიტომ არ მუშაობს, რომ weapon rotation input-ი ჩვენ არ გამოგვიძახები არსით. გამოვიძახოთ update-ში. რა თქმა უნდა, ფუნქციაში არასდროს არ შევა თუ არ გამოიძახებ.
ჩვენი პერსონაჟი იქნება ძალიან უცნაურად, ანუ იარაღს აღჭერებს ვერტიკალურად. ეს რის ბრალია. ბრუნდებით player action-ში და ხედავთ აი ამ ფუნქციას input get button down. ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, get button down-ი შემოდის ერთხელ მაშინ და მხოლოდ მაშინ, როდესაც დაჭერილია გარკვეულ ხილაქზე. იმისათვის რომ ჩვენ გავიგოთ როდის არის სულ დაჭერილი ამა თუ ხილაქზე, ამისათვის საჭიროა გამოვიძახოთ ასეთ ფუნქცია input get button. Get button-ი გვიბრუნებს თუ სულ შემთხვევაში თუ არის ხილაქზე დაჭერილი, თუ არ არის, მაშინ false გვიბრუნებს. მოდით შევამოწმოთ ფუნქციონალი. როგორც ხედავთ, ყველაფერი სწორად მუშაობს. ზედა W-ს მიჭერია, ან ის არს მიჭერია, იარაღს ზემოთ იშვერს, ხოლო როდესაც უშვებს, თავის ადგილზე ბრუნდება. შემდეგ ვიდეოში ჩვენ გავისვრით უკვე ტყვიებს. კარგად ზამთრობით.